ვზივარ, ჯდებით, იძახი, არ დღეში ფულს მოვიტან, გეუნები 20 დღე იყოს ჯანდაბას მაგ 25-ში ფული იქნება, თან გიკონკრეტებ გეუნები. 25-ში კი არ იქნება ფული. 24-ში შენ უკვე ფული გეკნება მეთქი ძმაო. 25-ში ჩამოხვალ მეთქი დილიდანვე და ფულს მოგვაწვდი მეთქითო. გეუნებით ესე მაგის ბოლო დღისთვის ნუ დაიტოვებ ნუ რაფერს მეთქი ძმაო. იჩალიჩე მეთქი ძმაო. იძახი ბაზარი არა. ეხა მოვიდა 25-ი. 25-ის ფული არ აქვს. ეხა მოგინდა ქურდების მოტყუება, ეხა მოგინდა კაი ბიჭების მოტყუება. შენი ბინა აკამდე რატო არ დაალობაზე? საათად 20 დღეზე ბოლო დღეს. ბიჭო გაგამთხილებ შენ არ დაელოდო ბოლო დღეს მეთქი. შენ გაგამთხილებ ბოლო დღეს არ დაელოდო ხო? შულებს ვიცავ თავი უნდა დამებრიდო. მომისმინე ერთი წამი კაცო. თავი უნდა დაგებრიდო. მომისმინე შენ სანამ თავს დაიბრიდავ, ჩემი სხვა დაგბრიდავ. მე ფული მინდა, ბრატ. მე ფული უნდა ვანახო კახა, გამიგე. შენ მე რა გამიკეთე აზზე ხარ საერთოდ? მე შენი გულიზე ქურდები რატო უნდა მეულებოდნენ? ქურდები მეფხოველ მეთქი, ბრატ. ხუთში შენ თლიანი ფული არ გეჭირება ხელში და შენ ფულს არ მოიტან. იგი ეს ფელმა რუსთავმა ვინ შენ არ გესროლოს. დაკავებულებმა გასული წლის ნოემბერში მოქალაქეს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. შემდეგ კი ევროპაში მყოფი ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის სახელით ქურდული სამყაროს სასარგებლოდ მისი და მისი ოჯახის წევრების სიცოცხლის მოსმობის მუქარით 25,000-მდე დოლარის გადახდა მოსთხოვეს. ბრალდებულები სისტემატიურად უკავშირდებოდნენ აღნიშნულ მოქალაქეს და სიცოცხლის მოსპობის მუქარით ფულის დროულად მიტანას თხოვდნენ. მათ მიერ მოთხოვნილ თანხას ელოდებოდა აღნიშნული ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი, რომლის მეშვეობით ფულის ნაწილი ეგრეთ წოდებულ ქურდულ საერთოში უნდა შესულიყო. გამოძიება ჯგუფურად ჩადენილი დიდი ოდენობით ქონების გამოძალვის ფაქტზე მიმდინარეობს.